როდის იგრძენი, რომ ირლანდიაში შენი ადგილი ნახე? ჩემი ადგილი რომ ვნახე? რა ვიცი, ეხა ვიგრძენი ცოტა ხნის წინ, რომ ჩემი ადგილი ვნახე. ძალიან დიდი ხანი ვცდილობდი, რომ აი ჩემი თავი მეპოვნა. ხშირად როცა ყველაფერი კარგად იყო, ძალიან ხშირად ვიკარგებოდი ხოლმე და აი ჩემ თავს ვერ ვპოულობდი რაღაც, თითქოს რაღაცები არ მახარებდა და ყველაფერი კარგად იყო ცხოვრებაში. ალბათ მენტალური რაღაც დისბალანსი იყო თუ მარტოობის შეგრძნება კიდე არის რა. სულ მარტოობის შეგრძნება. მიუხედავად იმისა, რომ არის მეგობრები, რაღაცა ახლობლები, თანსამსახური, თანამშრომლები, ადამიანს მუდმივად გაქვს მარტოობის შეგრძნება და ეს მარტოობის შეგრძნება ზოგადად რაც არ უნდა ვთქვა, სულ მგონია, რომ ამას ვერავინ ვერ გებულობს ჩვენს გარდა, ემიგრანტების გარდა. არის 100 მაგად მეტი, ვიდრე არის შენს ქვეყანაში. გეთანხმები.